არაფერი. ანუ რატომ მოხვიდი? აი გასაგებია, მაგრამ რატომ მოხვიდი? ანუ როგორც მითხრა, პოლიციის თანამშრომლობა შეჭრას ცდილობდი. ბიჭო, პირველ შეჭრა და სადღეში როგორია? თავად პოლიციამ განაცხადა, რომ შეჭრას ცდილობდი რუსთაველში შემოჭრა. ესო შხამში. გამაისურებაც ვეხედავ? დიახ, ქართული ოცნება. არსად არ შევიჭრო. გამაისურებ. სამსაათიანი კურიერის მიმდინარეობის დროს ტელეკომპანიის შენობაზე შემოიჭრა რამდენიმე პირი, როგორც მოგვიანებით გაიგო, ეს იყო ავტომობილი, რომელშიც იჯდა ორი პირი, ისინი აშკარად იყვნენ არაფხიზელ მდგომარეობაში და იყო მცდელობა კომპანიის თანამშრომლებთან კონფრონტაციისა. ჩვენი უსაფრთხოების სამსახური ჩაერია და მათ დაატოვებინეს კომპანიის კუთვნილი ტერიტორია პირებს, რომლებიც იყვნენ შემოსული ტერიტორიაზე. მოკლედ ეს არის. მათი მხრიდან აშკარად იყო მცდელობა კონფრონტაციისა და დაპირისპირებისა კომპანიის თანამშრომლებთან, თუმცა ჩვენი უსაფრთხოების სამსახურმა ეს ყველაფერი დროულად ახერხა. რას ამბობდნენ კონკრეტულად? რა თქმა უნდა, გამოძახებული იქნა პატრული, მაგრამ კომპანიის ტერიტორიის მიღმა შემდგომ რა მოხდა? აშკარად არაფხიზელ მდგომარეობაში იყვნენ და რას ასახელებენ მიზეზად, მიზან რა იყო მათი შემოსული? ეს ყველაფერი მხოლოდ რამდენიმე წუთის განმავლობაში გრძელდებოდა, ასე რომ ვთქვათ, დიდი საუბრის არც სურვილი გამოუთხოვთ მაინც და მაინც პირდაპირ ასე ვთქვათ, მოქმედებაზე გადავიდნენ და ვერ გეტყვით, ალბათ ჯობია რომ მადლობა.